SPS-ა შლის ზღვარს რეალურსა და გამონაგონს შორის და წარმოუდგენლად ძლიერი მუხტი მიაქვს მაყურებელთან. ასე აფასებს ლაშა ბუღაძის ნაღვაც ბრიტანული გამოცემა Daily Telegraph-ი. საუბარი დრამატურგის ახალ წიგნზეა, რომლის გაცნობის საშუალება უკვე ქართულ მკითხველსაც აქვს. პრეზიდენტი სტუმრად მოვიდა ჯერ ბრიტანელებმა შეაფასეს, მაგრამ არა თეთრზე შავით ნაწერით, არამედ ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ თეატრში, როიალ ქორჩი დადგმული სპექტაკლის სახით. ამჯერად წიგნი ქართველი მკითხველისთვის ბაკურს ულაკაურის გამომცემლობამ დაბეჭდა. ძალიან დიდხანს ვიმუშავე თვითონ ბრიტანელ რეჟისორებთან და მსახიობებთან ერთად, იმიტომ რომ ეს თვითონ ამ პიესის დადგმა გულისხმობდა გარკვეული პროცესის გავლას, იმიტომ რომ ამ თეატრ როიალ ქორს თავისი მეთოდოლოგია აქვს დრამატურგებთან მუშაობის. ცხადია, ავიღე თემად, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი თემა იყო ჩემთვისაც და ჩემი კოლეგებისთვისაც, ბუნებრივია 2008 წლის აგვისტოსობი, მაგრამ პრინციპში ეს არ არის დოკუმენტალური პიესა, ეს არის რაღაცნაირი რეფლექსია, ერთგვარი სტრესისგან გამოწვეული რეფლექსია. ფაქტია, რომ ეს არის მაინც ძალაუფლებაზე, პიესა და ძალაუფლების აბსურდზე. როდესაც ერთ დღეში შეიძლება რომ ადამიანმა რომელიც ყველაფერს ფლობდა ერთ დღეში ეს ყველაფერი დაკარგოს. წიგნი რუსეთ საქართველოს აგვისტოს ომის შესახებ მოგვითხრობს, თუმცა რა თქმა უნდა ეს არც დოკუმენტური ნამუშევარია და არც განსაკუთრებით მძიმე საკითხავთან გვაქვს საქმე. მწერლისთვის ჩვეული სარკაზმით შეზავებული ლიტერატურული კერძი შეგვიძლია უკვე დელიკატესადაც ჩავთვალოთ. თვითონ პიესა რა თქმა უნდა არის ძალიან საინტერესო და ასე ვთქვათ ტრაგიზმით ახსავს ისევ როგორც იუმორით, რაც ლაშა ბუღაძის ჩვევია, ორივეს ნაზავია, ძალიან კარგად იკითხება, ადვილად ამოიცნობს კითხველი ცნობილ სახეებს ამ ნაწარმოებში. მიუხედავად ამისა, რა პოზიციაც არ უნდა ქონდეს მკითხველს პოლიტიკური პოზიცია ამ თუ მოვლენის მიმართ, ერთგვარი სიმპათია და სიბრალური ჩნდება მთავარი პერსონაჟის მიმართ. წიგნის პრეზენტაციას მწერალთა სახლმა უმასპინძლა, თუმცა პრეზენტაციის მიზეზი მხოლოდ პრეზიდენტის ისტორია როდია. ავტორმა მკითხველს თავისი ორი ახალი ნამუშევარი გააცნო. ლუკრეცია 515 თავის მხრივ უნიკალური ქმნილება. წიგნი პირველი პრეცედენტია, როდესაც ძირითად ბეჭდურ ნაწილს თან ინტერნეტ გაგრძელება ერთვის. ჩვენ ამ წიგნისთვის სპეციალურად შევქმნით ვებსაიტი, რომელზეც გამოთავსეთ ის მეილები, რომელიც ფიგურირებს ამ თავარი გმირის მიმოწერა, ძირითადად არის განთავსებული სპეციალურ ვებსაიტზე და მკითხველს ეძლევა პასვორდი, რომელიც შედის ამ საიტზე, შედის ამ თავარი გმირის ფოსტაში და ათვალიერებს იქ შემოსულ ფოსტას და მეილებს. როგორ მოიქცეოდა მადამ ბოვარი სკაიპი რომ ჰქონოდა, როგორ იძიებდა მედეა შურს იასონზე ფეისბუქის მომხმარებელი რომ ყოფილიყო, მიუსწრებდა თუ არა რომეო ჯულიეტას წერილი ელექტრონული ფოსტით რომ მიეღო, შეძლებდა თუ არა სანდრო პირადი სივრცის დაცვას უცხო სხეულებისგან ინტერნეტი რომ არ ჰქონოდა. კითხულს რომანის პერსონაჟების მსგავსად სანდროს პირადი ფოსტის გატეხვა მოუწევს და იმ შემთხვევაში თუ მეილზე შესვლას მოახერხებს, იმას იპოვნის რაც წიგნში არ წერია. მე ვფიქრობ, რომ პრინციპში ეს არ არის ფორმა ფორმისთვის, ამ რომანში უბრალოდ შინაარსმა მოიტანა ეს ასე ვთქვათ ფორმა, გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მე გამიშთა აზრი, რომ რატო უნდა დამებეშთა ის წერილები, რომელიც მნიშვნელოვანია სიუჟეტისათვის თვითონ წიგში, როცა შეიძლებოდა უბრალოდ იმეილის გაკეთება და პრინციპში რაღაცა მართლა დიალოგი გაჩენილიყო ბეჭდურ ტექსტსა და აი ვირტუალურ ტექსტს შორის, იმიტომ რომ მუდმივად საუბრობენ ხო ვთქვათ ინტერნეტი თუ წიგნი, ეს ესეთი ცოტა ინფანტილური ეს არის ამ შემთხვევაში დაპირის სპირება. მე ვფიქრობ, რომ აქ შეიძლება ასე ვთქვათ მოხდეს მათი თანაარსებობა, მითუმეტეს, ოდესაც ეს არის სიუჟეტით გამპირობებული. ლაშა ბუღაძის ორი წიგნის წარდგენა მწერლის კოლეგამ და მეგობარმა ბასა ჯანიკაშვილმა ითავა. აქვე გაჟღერდა სიახლე სპეციალურად ნაწარმოებისთვის შექმნილი გვერდი, სადაც მკითხველი მთავარი პერსონაჟის ფოსტაში მის პირად მიმოწერას წაიკითხავს და ამით სიუჟეტში 100% ჩაერთვება. წიგნი იკითხება ისე, რომ შეგიძლია თქვათ არ გამოიყენო ინტერნეტი, მაგრამ რა თქმა უნდა წიგნს ავსებს ამ ინტერნეტში ესე თქვათ განთავსებული ტექსტები, რაც გაცილებით საინტერესოს ხდის მკითხველისთვის. მე ვფიქრობ, რომ ასეთი ექსპერიმენტები ყოველთვის საინტერესოა, იცნობ თუ არა მწერალს და წაკითხული თუ არა მისი სხვა ნაწარმოებები. მოკლედ ისინი, ვისაც ლიტერატურა ძლიერ უყვარს, ლაშა ბუღაძისგან ერთდროულად ორ საჩუქარს მიიღებენ. ერთის მხრივ ბრიტანეთის თეატრში როიალ ქორჩი დადგმული პიესა პრეზიდენტი სტუმრად მოვიდა, რომელიც ბრიტანული საბჭოს დახმარებით პროექტის სახით განხორციელდა.
ლაშას პიესა იყო ნაწილი პროექტისა, რომელსაც ახალი დრამატურგიის განვითარება ერქვა უკრაინასა და საქართველოს შორის და ლაშას პიესა იყო 12 პიესიდან ერთადერთი გამარჯვებული პიესა, ხოლო 20 წლის მანძილზე როიალ კორტის თეატრში მსგავსი პროექტებიდან მსგავს პროექტებში შექმნილი პიესები არ დადგმულა და ანუ ლაშას პიესა ამითიცაა გამორჩეული, რომ როიალ კორტის საზაფხულო სეზონის ერთ-ერთი წარმატებული სპექტაკლი იყო. მეორეს მხრივ კითხვალს თანამედროვეობა შეზავებული ლუკრეცია 515 ელის, რომელიც იდეალური საშუალებაა იმისათვის, რომ წიგნიერების პრობლემის წინაშე მდგარი ახალგაზრდების ყურადღება მიიპყრო. ჩვენის მხრივ კი იმას დავძენთ, რომ პრეზიდენტის დაგვიანებული მონანიება და ინტერნეტ ძარცვას შეწირული სანდრო უდავოდ თქვენი რჩეული გმირების სიაში ჩაეწერებიან.